რატომ უნდა ვიწანძალო ახალ წელს სხვაგან? დედაჩემის სახლია სხვაგან. კი, მაგრამ არ გეცოდება ის ქალი მარტო რომაა. მანამდე ხომ ცხოვრობდა ქმარშვილთან. ჭკუა გაქვს ახლა შენ. მთელ ოჯახს მყოფნის შენი ჭკუა. კი, მაგრამ რატომ ელაპარაკები ასე აქტივით, რატომ? შენ თვითონ როგორ ელაპარაკებოდი მამაჩემს? მამა შენი რა კაცია, მამა შენი დეგენერატია. სახლში მე ვაკეთებ ყველაფერს. ხო, მე არაფერს არ ვაკეთებ. კი. ტირანი ხარ. მაიძულებ გავაკეთო ის, რაც მე არ მსურს. მე მსურს ახალი წელი გავატარო მშობელ დედასთან. დედასთან? დიახ, დედასთან. სულელი ხარ შენ? ჩამოსულიყო ბატონო, ჩამოსულიყო. რატო არ ჩამოვიდა? რო ჩამოვიდა, რა გაუკეთე? უსირცხვილო. მიდი, იყვერე, გააგებინე ხალხს. საქმე შენ არ კადრულობ ჟღაბნი რაღაცებს. რანაირად შეიძლება შენ ჩემი ცოლი იყო? რა მაქვს შენთან საერთო რა მაქვს? ლოგიში, სხვანაირად ლაპარაკობ. აქამდე სად იყავი? ახალი წლის ღამეს რომ გაგახსენდა დედა შენი. საახალწლო ფული არა გაქვს და მის კისერზე გინდა გადახვიდე. გადი ახლა მეკედა. წავალ? შენ გონია ვერ წავალ?